აი ზამთავდები, აი წადი, აი მზია დგას იქ. მოიწვევი ამ. აი, აი. ამა გამოვდივართ, ე, ცოტა გვაცადები, გამოვიდეს უყველა. წავით. კაი, ე. ასება. You good? Yeah. Longer if you want. Okay. No, no, just hold it. Hold it strong. First time, so please come.
film from different views, right? Okay, let's go back. Yeah. It's too cold, huh? Yeah, it's cold. Ხო, აგენახე ამ რენგბანს. ოსტა ისენ დარჩნე, ცოტა ისენ, პატარები და